ახლა ვიმყოფები ჭიჭინაძის ქუჩაზე, პირველ სკოლას და პარლამენტ შორის, რომელი ქუჩაც ამოდის. მეც ველოდებოდი, რომ ჯაჭვს შემოარტყამდნენ აქციის მონაწილეები, თუმცა თქვენს კადრში ცხედავთ, რომ ჯერჯერობით ჯაჭვი არ გაკეთებულა, აი ახლა დაიძრა ნაწილი აქციის მონაწილეების. სულ ცოტა ხნის წინ აქ შეკრებილები იყვნენ ოპოზიციონერი ლიდერები, ნაწილი მათი პარლამენტთან ახლოს მდებარე რესტორანში ნაწილი იქ შევიდნენ, იქ გადაინაცვლეს, ნაწილმა კი მსვლელობა გააგრძელეს პარლამენტის წინ რუსთაველის გამზირზე. აქ იყო გიორგი ვაშაძე, ლევან ხაბეიშვილი, ხატია დეკანოიძე და სხვა ოპოზიციონერი ლიდერები. აი ახლა შეინიშნება მოქალაქეების გადაადგილება, უნდა აღინიშნოს, რომ აქ პოლიციის კადრში ხედავთ, რომ არ ჭიჭინაძის მხარეს შესასვლელ, პარლამენტის შესასვლელთან ჭიჭინაძის მხრიდან არ არის არანაირი პოლიცია განლაგებული და სამართალდამცავები აქ არ არიან. ცოტა ხნის წინ დაახლოებით თუ არ ვცდები, ეს იყო 20-მდე სამართალდამცველი, რომელმაც უბრალოდ გაიარა აქ და არავისთვის შეფერხება არ შეუქმნია. ამ წუთებში ხედავთ, რომ ნაწილი ნაკადის აქეთ მხარეს დაიძრა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჯერჯერობით ჯაჭვის სახე არ მიუცია ამ მსვლელობას. როგორც მოისმინეთ, აქციის ორგანიზატორმა აქციის მონაწილეებს მოუწოდა, რომ პარლამენტისკენ დაძრულიყვნენ ევროპის მოედნიდან და პარლამენტისთვის სოციალური ჯაჭვი შემოერტყათ და აი ახლა ჩვენ ველოდებით, ჩვენ გადმოვინაცვლეთ ჭიჭინაძის ქუჩაზე და ველოდებით რამდენად მოხერხდება და ამ პროცესს ჩვენც გვინდა რომ დავესწროთ, ამ ჯაჭვის გაკეთების პროცესს. აი ახლა ხედავთ კადრში, რომ რაც ხდება, ჯერჯერობით არ არიან აქ ამოსული აქციის მონაწილეები და კადრში იმასაც ხედავთ, რომ აქ არ არიან სამართალდამცავები და მათი ხელის შეშლით და მათი შეზღუდვით არ ხდება ის, რომ აქ არ ამოდიან აქციის მონაწილეები. აქედან რასაც ხედავ არის ეს და ეს არის ამ წუთებში ჩემი ინფორმაცია, რაც მე მაქვს. მე ველოდები აქ აქციის მონაწილეებს და ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. დიდი მადლობა, კესო.